მოგესალმებით. დღეს მოვედი ცოტა უჩვეულო ვიდეოთი, ანბოქსინგი უნდა გადავიღო. უნდა გაგაცნოთ აი ესეთი სუნამოები, ამადეოს სუნამოებია. ეს უკვე წინა ჩამოსვლა იყო და დავტესტე და მინდა გავუკეთო რეკლამა, იმიტომ რომ არის საოცარი სუნამოები. ეს არის ეხლა 35 მილიგრამიანი. მდგრადობა აქვს ორჯერ მეტი ვიდრე ჩვეულებრივ ნამდვილ პარფიუმერიას წყალს. არის ძალიან მაგრები, აი ესენი არის ძველები, რაც ჩამოვიდა წინაზე და ეხლა გავაკეთებ განფუთვას ახალი, რაც მოგვევიდა და განახებთ. ესეთ რეკლამებს ზოგადად არ ვაკეთებ, მაგრამ მართლა ძალიან კაია, თან ქართულია. და აი ძალიან კაი გამოვიდა. 1300 სუნამო აქვს მაღაზიაში. შეგიძლია მეხვიდეთ და თქვენ თვითონ აარჩიოთ. ეს ბლე გავღანოა. საოცარი სუნამოებია. აი ეს არის ძველი, რაც დარჩა, იყო 19 ცალი და ზოგმა იჩუქა, ზოგმა წაგვართვა. ბიჭებმა წამართვეს სახლში ჩემმა შვილებმა. და ეხლა განახებ რა ჩამოვიდა ახალი. ნახეთ როგორი შეფუთული მოდის. საოცარი შეფუთვა აქვთ, რო არ გაფუჭდეს, არ დაინტვრეს. ეხლა თქვენთან ერთად გავხსნი. უბრალოდ ცოტა ხმაურია, მაგრამ მინდა რომ ნახოთ როგორი პასუხისმგებლობით ეკეთებიან თავიანთ საქმეს. აქვთ TikTok გვერდი, არის ყოველთვის საღამოობით, თითქმის ყოველ დღე აუქციონები, ასევე აქვთ საქველმოქმედო საღამოებიც, ეხმარებიან გაჭირვებულ ოჯახებს. ეხლა განახებთ, მანქანის სუნამოებიც აქვთ, სახლის სუნამოებიც აქვთ. წინაზე მანქანის სუნამოებიც გამოვიწერეთ, ეხლა განახებთ. აი მანქანის სუნამოები ესეთი შეფუთვით არის, ნახეთ. მე ეს სუნამოები ყველა მაქვს ნაყიდი აუქციონზე. ეხლა ჩამოვიდა, აი ესეთები, ნახეთ, რამდენია. დამიჯერეთ, ხელიდან გვართმევენ. როდესაც გებულობენ რა სუნამოები გვასხია, ყველას უკვირს. აი ნახეთ, აი ესეთებია. ყველა ჩამოვიდა იდეალურ მდგომარეობაში. საოცარი გუნდია. ძალიან სასიამოვნო ეთერები აქვს, ყოველ დღე აქვს პირდაპირი ეთერები TikTok გვერდზე, ამადეოს პარფიუმერია აი, ამათი ლოგო. და ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ საქართველოში მზადდება და საქართველოდან ესე საზღვარგარეთ ვყიდულობთ აი ესეთ საოცარ პროდუქციას. ეს მეორე ამანათია, მესამე და მეოთხე კიდე გზაშია. დამიჯერეთ, ძალიან მოგეწონებათ, ვიდრე ესე უაზროდ რაღაც ორიგინალის ფლაკონში ფულით გადაყრას, დამიჯერეთ, ბევრად იაფად გამოხვალთ და უფრო ძალიან კმაყოფილი დარჩებით. და ჩემთვის პირადად, რაც ყველაზე მთავარია, ანტიალერგიულია. ნახეთ, აი ესეთი ბოქსებიც აქვთ. აი ეს სამი ერთნაირი. ეხლა ბოლომდე გახსნის ჩემი მეუღლე და მერე გეტყვით. ესე რომ გვექნება არხზე გათამაშება. ეს არ არის ფასიანი რეკლამა, ეს არაფერი მსგავსი, უბრალოდ იმდენად კარგია, მინდოდა რომ ყველას გაგეცნოთ. აი ეს მანქანის სუნამოებიც, ნახეთ. და ეხლა რაც შეეხება გათამაშებას. ვისაც გექნებათ გამოწერილი ჩემი YouTube-ი, Facebook-ი, Instagram-ი და TikTok არხები. შეგიძლიათ YouTube-ზე დამიდოთ თქვენი საყვარელი რეცეპტები. პირველ სამ მონაწილეს ავარჩევ, ვისიც იქნება პირველი სამი რეცეპტი, გავიმეორებ, სამივე რეცეპტს გამოუშვებ ერთ და იმავე დღეს, სამივე რეცეპტს დავდებ, გადავიღებ და ვისი რეცეპტიც დაიმსახურებს უფრო მეტ მოწონებას, გავათამაშებ პარფიუმერიის წყლებს ამადეოდან. საქართველოში შეარჩევთ, პირველ ადგილზე გასული მოიგებს 100 მილილიტრიანს, მეორე ადგილზე გასული 55 მილილიტრიანს და მესამე ადგილზე გასული მიიღებს 25 მილილიტრიანს. 25 მილილიტრიანი არის აი ამხელა ბოთლები. ვინც იქნებით დაინტერესებული, დამიკომენტარეთ თქვენი საყვარელი რეცეპტები, მე გავიმეორებ და გავათამაშებ. ერთი თვის. არა, ორი კვირის განმავლობაში, ვინც უფრო მეტ მოწონებას დაიმსახურებს ვიდეოს დადებიდან, იმათ შეუძლიათ აარჩიონ თავიანთი სასურველი სუნამო და თანხას მე გადავიხდი. მოიწონეთ ჩემი არხი, დააკომენტარეთ და მომავალ შეხვედრამდე.